ჩემი აზრით ყველამ უნდა წავიდეს მართლმადიდებელიც და მუსლიმიც. რატო? იმიტომ რომ ქვეყანას რო აწუხებენ, ყველას სადარდებელია ეგა და ყველა უნდა შეწუხდეს და ყველა უნდა წავიდეს. ან საერთოდ არ უნდა გაარჩიონ. ყველა მუსულმანი რა არის, ქრისტიანი ყველა ჯარში, ამერიკაში როგორიც არის. როგორ არის, შენ მუსულმანი რო ხარ, სომხები თუ მიდიან, მეგენი არ უნდა წავიდნენ, კაცო. ყველა უნდა წავიდეს. ერთადერთი ის ვიცი, რომ ყველა ყველა თანაბარია კანონის წინაშე. არ რწმენას არ უნდა ქონდეს რაიმე კავშირი. აი რა განსხვავება ეხლა ეს კათოლიკეა თუ მუსლიმია? ხო, ღმერთი მაინც ერთია, ჩემი აზრით, ხო? მაგრამ უნდა წავიდეს მართლმადიდებელიც და კათოლიკეც. როცა სამშობლოს, თუ სამშობლოს უჭირს, სამშობლოს გულისათვის. რა თქმა უნდა, ყველას უნდა ეხებოდეს, ყველა უნდა იყოს ჯარში, ყველა უნდა იყოს იმსახურებს სახელმწიფოს. ყველა უნდა იყოს საქართველოს, ვინცა მოქალაქე ნებისმიერი, უნდა იყოს საქართველოს ჯარში, ყველა უნდა იმსახურებს, ყველა ვალდებულები უნდა იყოს ყველა. რა ვიცი, ჩემი აზრით არა თანასწორია. უნდა წავიდე და ბაჭარი უნდა ჩადარდეს, უნდა მივიდეს. რა თქმა უნდა, უნდა მიდიოდნენ, იმიტომ რომ ყველას ვალია მოიხადოს სამშობლოს წინაშე თავისი ვალდებულება. უნდა მიდიოდეს ყველა რელიგიის ადამიანი ჯარში. ჯარი კარგია, რატო უნდა მიდიოდეს? რა, ჯარში რა არის? უფრო кай არ არის? თუ წასვლა არის, ყველას ეკუთნის წასვლა და უნდა წავიდეს. აი, დღეს შვილი რა არის და ჩემნაირი ადამიანის შვილი რა არის?